ვალერი არქანიას სახელობის არტ-გალერეაში ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორის, საქართველოს საინჟინრო აკადემიის წევრ კორესპონდენტის, მწერალ ვაჟა კაკაბაძის მეოთხე წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. ზღაპრის ფილოსოფია 3 ასე ქვია წიგნს, რომელშიც აღწერილია საქართველოს უახლესი ისტორიის პოლიტიკური მოვლენები, კერძოდ 9 აპრილის ტრაგედია და აფხაზეთის ომი. მართალია წიგნს ზღაპრის ფილოსოფია ქვია, მაგრამ მისი წინამორბედი წიგნების მსგავსად წიგნის პერსონაჟები და მათი ისტორიები რეალურია და დოკუმენტურ ფაქტებს ეფუძნება. წიგნში საუბარია 9 აპრილზე და აფხაზეთის ომზე. და მიზანი არის არ დავიწყება. არ უნდა დაგვავიწყდეთ ჩვენ. არის ის ძველი ტერიტორიები, რომელიც თურქეთმა მიიტაცა და არც ეს ჩვენი აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი. რატო დავარქვი ზღაპრის ფილოსოფია და მივეცი მას ასეთი თხრობითი სახე, იმიტომ რომ ის მარტო ისტორიულ დოკუმენტებზე აგებული წიგნის წაკითხვა რთულია. ვინ იყო დამნაშავე ამ ომში? ვინ წამოიწყო ეს ომი? ეს ყველაფერი უკვე აგებულია დოკუმენტურ ფაქტებზე, რასაკვირველია, ცოტა შელამაზებულია. მე მინდა რომ დადებითი მხარე დავანახოს სულ, როგორც ქართველის, ისე აფხაზის, ჩვენ ხო უნდა დავბრუნდეთ. წიგნის პერსონაჟები სხვადასხვა ეროვნებისა და პროფესიის ადამიანები არიან, მათ შორის ავტორის მეგობრები, ახლობლები, ის ადამიანები, რომლებსაც ისევე უყვართ და სტკივათ აფხაზეთი როგორც თავად ავტორს. პრეზენტაციაზე წიგნს მაღალი შეფასება მისცეს მოწვეულმა სტუმრებმა და ავტორს მორიგი წარმატებები უსურვეს. დღეს უკვე მეოთხე წიგნის პრეზენტაცია ტარდება. და ზღაპრის ფილოსოფია 3 ქვია. ეს არის რეალურ ამბავზე დაფუძნებული ისტორია, სადაც პერსონაჟები ყველა რეალური გმირები არიან, მათ შორის მეც ვარ ერთ-ერთი გმირი და ჩემი გოგონა და რამოდენიმე ვაჟას უახლოესი მეგობარი გვიყვება აფხაზეთის თემატიკაზე. აფხაზეთი ბატონი ვაჟას დიდი ტკივილია, იმიტომ რომ თვითონ აფხაზეთში დაიბადა. ვაჟა კაკაბაძეს ვიცნობ, მეგობრობ მასთან და ჩემთვის ეს ბედნიერება, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ განსაკუთრებული ადამიანია, რაღაცნაირი სხვანაირი ხედვა აქვს ყველაფრის მიმართ და განსაკუთრებით აფხაზეთის მიმართ. ის აფხაზეთში დაიბადა, მას სხვანაირად უყვარს აფხაზეთი და ეს წიგნი ამ განცდას კრავს და ამიტომაც მოძებნა მან ამ წიგნში რაღაცა სხვადასხვა ტიპის ადამიანები, პერსონაჟები, სხვადასხვა პროფესიის ყველა ერთმანეთს დააკავშირა აფხაზეთის სიყვარულის გამო და იმის თქმა უნდა, რომ არ დაგავიწყდეთ, რომ თქვენ სახლი გელოდებათ აფხაზეთში თითოეულ თქვენგანს. ბატონი ვაჟა არის გუდაუთელი, დაწყებითი კლასი იქ დაამთავრა, მერე გადმოვიდა თბილისში და გუდაუთელების როლიც აღნიშნა თავის წიგნში. გააცოცხლა ის პერსონაჟები, რომლებიც გუდაუთელები არიან. ჩვენ როგორც პატარა ქალაქის წარმომადგენლები, ყოველი თვის პირველ შაბათს ვიკრიბებით და ერთმანეთს ვეფერებით, ერთმანეთის პრობლემებსაც ვწყვიტავთ და ეს ყველაფერი გადმოტანილი აქვს ბატონ ვაჟას თავის წიგნში. ვაჟა კაკაბაძე 77 სამეცნიერო სტატიის ავტორია. აქვს ნაშრომები გეოლოგიაში. საქართველოში ნაპოვნი აქვს უძველესი ზღვის ცხოველი ტრილობიტი.